რა ტენდენცია გამოიკვეთა UNICEF-ის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგად? როგორია მოსახლეობის კეთილდღეობა საქართველოში? ბავშვების რაოდენობა ცხოვრობს იღარების ზღვარს მიღმა და რა მიმართულებით აქვს სამუშაო სახელმწიფოს? კვლევის შედეგების რამდენიმე დეტალი სიუჟეტში. ყოველი მეხუთე ბავშვი სიგარების ზღვარს მიღმა ცხოვრობს. ყოველი მეექვსე კი საარსებო მინიმუმზე ნაკლებს მოიხმარს. გაეროს ბავშვთა ფონდმა 2015 წელს საქართველოში მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევის შედეგები წარადგინა. დოკუმენტში ასევე ვკითხულობთ, რომ ქვეყანაში სიგარების მაჩვენებელი შემცირებულია, თუმცა ამავდროულად გაზრდილია ოჯახების საშუალო მოხმარების ხარჯები, მაგრამ უცვლელია მათი შემოსავალი. სიგარების მაჩვენებლები შემცირდა, მაგრამ ბავშვები კვლავ რჩებიან ყველაზე დაუცველ ჯგუფად. საქართველოს სოციალური დაცვის სისტემა უნდა პასუხობდეს სოციალურ გამოწვევებს, რომლებიც დგას მისი მოსახლეობის, განსაკუთრებით კი ბავშვების წინაშე. ბავშვის უფლებათა დაცვა ახლა ისე აუცილებელია, როგორც არასდროს და არსებითია უფრო ძლიერი და სტაბილური საზოგადოების ჩამოყალიბებისთვის. საჭიროა მეტი ინვესტიცია ყველაზე დაუცველი ბავშვებისთვის. სხვაგვარად გვექნება ნელი ზრდა, მეტი უთანასწორობა და ნაკლები სტაბილურობა. მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევის შედეგების მიხედვით 2016 წელს საქართველოში 2013 წელთან შედარებით უკიდურესი და ზოგადი სიგარების ზღვარი შემცირებულია. ბავშვიან ოჯახებში სიგარების მაჩვენებელი უფრო მაღალია, ვიდრე უბავშვო ოჯახებში. ასევე ბავშვების სიგარების დონე 50%-ით მაღალია სოფლად ქალაქთან შედარებით. ძალიან მნიშვნელოვანი არის რეკომენდაციები, რომელსაც ეს კვლევა იძლევა. ეს არის ის, რომ უპირველეს ყოვლისა შეიქმნას ისეთი სოციალური დაცვის სისტემა ქვეყანაში, რომელიც დაინახავს არა მხოლოდ უკიდურესად ღარიბ ოჯახებს, არამედ გამოავლენს დროულად იმ ოჯახებს, რომლებიც გაღარიბების რისკის წინაშე დგანან და ხელს შეუწყობს მათ, რომ გაძლიერდნენ და მოხდეს სიღარიბის შემცირება. რამდენადაც ის თუ როგორი მდგომარეობა არის ბავშვებთან დაკავშირებით, თუ როგორი არის მოსახლეობის სიღარიბის, ეს პირდაპირ კავშირში არის ქვეყნის პროგრესთან, განვითარებასთან და ჩვენ არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ქვეყნის პროგრესზე, თუ მოსახლეობის კეთილდღეობა არ გაუმჯობესთ. კვლევის შედეგებს სამთავრობო უწყებებთან ერთად სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებიც გაეცნენ. არასამთავრობო ორგანიზაციაში პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის აცხადებენ, რომ მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის სოციალური სამსახურის ეფექტური მუშაობაა საჭირო. ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი კი პასუხისმგებლობას მთავრობას აკისრებს. მათ შენიშნებს ჯანდაცვის ministris moadgilem upasukha. პირველ რიგში არის მისახედი ბავშვთა კეთილდღეობა სოციალური სამსახურის გაძლიერების კუთხით. საჭიროა ბავშვებისათვის სერვისები, ანუ როდესაც ვლინდება ღარიბი ბავშვი სოციალურ უშაქმა, უნდა იცოდეს რა მიაწოდოს ამ ბავშვს, მარტო გამოვლენ არ ფსარშვილის. უმეტეს შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ისეთი კრიტიკული სიტუაცია, როდესაც ღარიბი ბავშვი ვიცით, რომ არის ოჯახში, მაგრამ სოციალურ უშაქი მას ვერაფერს ვერ აცვლის. რაიონებში გვაქვს სერვისების სრული ნაკლებობა, რთულია სიტუაცია, როცა ოჯახი დახმარებისთვის მიმართავს სახელმწიფოს და მისგან დახმარებას ვერ იღებს. სოციალური ფონი ისეთი დაძაბული არ არის, როგორც ეს გასულ წლებში იყო. ბუნებრივია, ამას განაპირობებს სოციალური გასაცემლების ზრდა. რაც შეეხება უშუალოდ ბავშვებს, აქ უნდა გავეთვალისწინოთ, რომ 2015 წლის გაზაფხულიდან პირველად გაჩნდა მიზნობრივი დახმარება, მიზნობრივი სოციალური დახმარება ბავშვებისათვის, რაც ასევე უდაოდ გარკვეულ გავლენას ახდენს ამ მაჩვენებლებზე. ცხადია, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში ეს ტენდენციები დაცული იქნება. UNICEF-ი მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევას 2 წელიწადში ერთხელ ატარებს და დაკვირვებას ერთი და იმავე ოჯახებზე ახორციელებს, რაც სიგარების მხრივ ქვეყანაში არსებული ტენდენციების გამოვლენას უწყობს ხელს. 2015 წელს UNICEF-მა სამომხმარებლო და სუბიექტური სიგარების, მატერიალური დეპრივაციისა და სოციალური უთანასწორობის მაჩვენებლები შეისწავლა.